აჯარაში მოქმედი სამუსიკო სასწავლო კლუბის მდგომარეობაზე მათ საგანმანათლებლო რესურსებს საქართველოს კულტურის მინისტრის მოადგილე გაიცნო. ვიზიტის მეორე დღეს ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკი ბათუმი ზაქარია ფალიაშვილის სახელობის მუსიკალური 11 წრედის მოსწავლეების საანგარიშო კონცერტი დაისწრო. გასონებით ხასიათის შეხვედრები ბათუმის კიდევ ორ სამუსიკო სკოლაში გაიმართება. თუ რა მიმართულებით განვითარდება რეგიონის სამუსიკო სასწავლებლები დარგის სპეციალისტებთან ერთად გადაწყდება. როგორც მინისტრის მოადგილემ განაცხადა, აჯარაში არსებული ბაზა და მუსიკალური ტრადიციები სრული პროექტების განხორციელების საშუალებას იძლევა. იგეგმება ცვლილებებით, თუმცა რა კუთხით დეტალების დაკონკრეტებისაკენ ბადრი ბაგრატიონ გრუზინსკიმ თავი შეიკავა. საინფორმაციო შეხვედრების პარალელურად საქართველოს კულტურის სამინისტროს მოწვევით დრესემბრე ბათუმისა და ქობულეთის სამუსიკო სკოლებში კონცერტებს გამართავს. კულტურის სფეროს ხელშეწყობის პროგრამის ფარგლებში მასტერკლასები ჩატარდება. კულტურის სამინისტროს ინიციატივა და როდესაც ამ ინიციატივის შესახებ შევიტყვეთ, ჩვენ გვაქვს საფორტეპიანო ტრიო სემპრე, რომელიც აჭარიდან იწყებს თავის მოღვაწეობას ამ პროგრამაში, ამ პროექტში. ძალიან გაგვეხარდა და ძალიან დიდი სურვილი გამოვთქვით, რომ ამ პროგრამაში მივიღოთ მონაწილეობა, იმიტომ რომ ვთვლით, რომ ეს ძალიან სასარგებლო და საჭიროა რეგიონებისთვის და იმ უნიჭიერესი ბავშვებისთვის, რომლებიც რეგიონში ცხოვრობენ. რეორგანიზაცია იგეგმება, რა თქმა უნდა. ჯერ მოლაპარაკების დონეზეა და ჯერ იდეის დონეზეა, მაგრამ ყობა განხორციელდება, იმიტომ რომ მძალობა ორივე მხრიდან. ამ პატარა რაღაცა ინდიკას დავიტოვებთ, ხო? ჯერ არ ვიტყვით. ფიქრობ, რომ იქნება ძალიან შედეგიანი. მე პირადად მოვინდომე შეხვედრა ბატონ ბადრი გრუზინსკისთან ერთად. მინდოდა, რომ თბილისის კულტურის სამინისტროს ვეჩვენო რა სიტუაციაა ჩვენ ამ მუსიკალურ სკოლასთან დაკავშირებით. დღეს სამივე სკოლას მოვინახულებთ, ბათუმის სამივე მუსიკალურ სკოლას და შეიქმნება შეიქმნის დაბეჭდილებას, თუ რა ძრები შეიძლება მოხდეს სამომავლოდ.